გამარჯობა ცნობილო ტელემაყურებელო. ეთერშია გადაცემა ჩვენი მამული და მე მისი ავტორი და წამყვანი კობა კობალაძე. მეოცე საუკუნის პირველი ნახევარი 1929 წელი. Ამ დროს ჩინეთში, შანქის პროვინციაში, უკვდავების შესახებ ძველი წიგნის დასასრულს, კომინდანგის ჩინოვნიკმა შემთხვევით აღმოაჩინა ძველი ჩინეთის გენერლის ვან ცუნძის 2500 წლის ასაკის ბამბუკის მერქანზე შესრულებული ორიგინალური ხელნაწერი წიგნი ომის გამარჯვების ხელოვნებების 36 სტრატაგემა. Სოფლიოს თანამედროვე ლაბორატორიებში ჩატარებული გამოკვლევებით აღმოჩენილი წიგნი შეიძლება მიეკუთვნებოდეს მინგის დინასტიის, კერძოდ ჩვენს წელთაღრიცხვამდე მეხუთე საუკუნის პერიოდს. ეს წიგნი მაშინვე ექცევა ფაშისტური გერმანიის ანენერბეს წინაპართა მემკვიდრეობის კვლევის ცენტრის ყურადღების არეში და გიტლერი აგზავნის მეცნიერთა საკმაოდ სოლიდურ ექსპედიციას აღმოსავლეთში, კერძოდ ჩინეთში, ტიბეტსა და ინდოეთში, წინაპართა ღირსეული მემკვიდრეობის მოსაპოვებლად. მიზანი გერმანული რასის გაბატონება მსოფლიოში. ამავე წიგნით ინტერესდება ლავრენტი ბერიას და ცნობილი მხატვრისა და აღმოსავლეთის მკვლევარის ნიკოლოზ რერიხისა და მისი ვაის მონაწილეობით ეს ტრაქტატი ჩნდება მის სამუშაო მაგიდაზე. შემდგომში ნაშრომი გადაეცემა სამხედრო და სათანადო უწყებებს სამეცნიერო კვლევებისათვის. 1951 წელს სიჩუანის გამომცემელმა დაბეჭდა ტრაქტატის ტექსტი, მაგრამ მასში ტექსტმა საზოგადოების ყურადღება ვერ მიიპყრო. ამ უნიკალურმა ნაწარმოებმა აღიარება მხოლოდ 1961 წლის 16 სექტემბერს გაზეთ გუანგმინ პარიბაოში გამოქვეყნებისა და ჩინეთში კულტურული რევოლუციის დასრულების შემდგომ მიიღო. 1960-იან წლებში სინოლოგიის ორმა მეცნიერმა, შვეიცარიელმა ჰარო ფონ სენგერმა და რუსმა მეცნიერმა ვლადიმერ მიასნიკოვმა ერთმანეთისაგან დამოუკიდებლად დაიწყეს ამ ნაწარმოების კვლევა. პირველი ევროპული სტატია გამოქვეყნებული იყო 1967 წლის 14 იანვრის გაზეთ Frankfurter Allgemeine Zeitung-ში სახელწოდებით 36 სტრატეგიის გამოყენებით. განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო 1998 წელს ჰარო ფონ სინგერის სტრატეგიის გერმანული გამოცემა ცხოვრებისა და გადარჩენის ჩინური ხელოვნების შესახებ. ჩვენს ევროპულ კულტურულ სფეროში, შენიშნავს ჰარო ფონ სინგერი, უნდა ვისწავლოთ ხალიკების მიმართ უფრო ცნობიერი მოქნილი მიდგომა, მათი პრევენცია და გამოყენება გამარჯვებების მისაღწევად. ამ წიგნში ჰარო ფონ სინგერი მკითხველებს სტრატეგიებს წარუდგენს როგორც მეთოდურ მითითებებს სპეციალურად მენეჯერებისათვის, ისაჩვენებს თუ როგორ შეუძლიათ წარმატებულად დაიცვან მათ თავი მგზაკვრული მანევრებისაგან, როგორ შეუძლიათ წარმართონ და წარმატებით უხელმძღვანელონ მოლაპარაკებებს, როგორ შეუძლიათ მათ ოსტატურად გამოიყენონ ყველა 36 სტრატაგემა საკუთარი მიზნებისათვის. ტრაქტატში განხილული სტრატაგემები მენეჯერებისათვის შეიძლება გახდეს ყოველდღიური მოქმედების საფუძვლები, ინსპირაციის წყარო, გლობალურად გამოყენებული სამუშაო ინსტრუმენტები პრობლემების გადასაჭრელად და, რაც მთავარია, პრობლემების პრევენციისათვის. ავტორი დეტალურად აღწერს 36 სტრატეგიიდან თითოეულს, განიხილავს მათი გამოყენების მრავალრიცხოვან მაგალითებს და პრევენციულ ღონისძიებებს, აგრეთვე ჩამოთვლის ამა თუ იმ პროგრამასთან დაკავშირებულ მოსალოდნელ რისკებს თავისი კონტრფანდების გამოყენების თავისებურებებით.
გამარჯვების ხელოვნების სტრატეგებს, სამხედრო ხრიგებს, ფანდებს, საუკუნეების განმავლობაში ამუშავებდნენ ჩინელი ფილოსოფოსები, ვაჭრები, სამხედროები, მეცნიერები და ასე შემდგომ. მაგრამ ისიც უნდა აღინიშნოს, რომ ეს ნაშრომები ბოლო დრომდე საიდუმლოდ რჩებოდა ევროპელებისათვის. ვან სუნძის ომის ხელოვნება უძველესი და უმნიშვნელოვანესი ჩინური სამხედრო და ფილოსოფიური ტრაქტატია. იგი ჩვენს ცოტა რიცხვამდე ჯერ კიდევ მეხუთე საუკუნეში შეიქმნა და დღემდე ითვლება სამხედრო ტაქტიკისა და სტრატეგიების სრულყოფილ სწავლებად. ბიოგრაფიული მონაცემების შესაბამისად, ვან სუნძი ცხოვრობდა ჩინეთში 549-496 წლებში. Მაგრამ ნაშრომის შექმნის პერიოდად მიჩნეულია 453-403 წლები ჩვენს წელთაღრიცხვამდე. ომის ხელოვნების სტრატეგემებს აღნიშნავდა ნაპოლეონი. როგორც ცნობილია, სუნძისეული ომის წარმოების მეთოდები ასევე გამოიყენეს ისეთ მასშტაბურ შეიარაღებულ დაპირისპირებებში, როგორებიცაა მეორე მსოფლიო ომი, ოპერაცია ოვერლორდი, უდაბნოს კარიშხალი, ვიეტნამის, კორეის ომები და ასე შემდგომ. ვიდრე უშუალოდ ნაშრომზე დავიწყებდეთ საუბარს, მიზანს შეწონილია გავიხსენოთ, გავაანალიზოთ ის ეპოქა, რომელშიც შეიქმნა ეს უნიკალური 2000 წელზე მეტი ხნის ნაშრომი, რომელიც დღესაც კი აქტუალურია. მას ასე ჩინეთის შექმნის ისტორია. მითოლოგიის შესაბამისად, ნილომ და პესი, რომლებიც ნახევრად ადამიანები და ნახევრად გველეშაპები იყვნენ, თიხისაგან გამოძერწეს ადამიანები და მათ სული შთაბერეს. ეს ადამიანები მდინარე ხუანხეს ნაპირებზე დაასახლეს და ასწავლნენ მათ, თუ როგორ უნდა ეცხოვრათ. გარდა ამისა, მათ 5 მითიური ბარძენი და კეთილი ღმერთკაცი მართავდა. მაგრამ მდინარე ხუანხე ადიდა თავისი ზვირთებით, მიიტაცა თითქმის ყველაფერი, რაც ადამიანის ხელით იყო შექმნილი და გაანადგურა დასახლებები. სასწაულით გადარჩენილმა მშენებელმა იუმ 13-წლიანი მუხჩაუხრელი შრომი გაამაგრა მდინარე ხუანხეს ნაპირები, შექმნა არხები, დამბები, კოლექტორები, შეძლო წყლის სტიქიის დამორჩილება და საფუძველი ჩაუყარა ახალ დასახლებებს. მალე მან ეს დასახლებები გზებით, არხებით დაუკავშირა ერთმანეთს, გაერთიანა ისინი, გახდა ახალი სახელმწიფო სიანის დამფუძნებელი და მისი პირველი იმპერატორის. სიანის სახელმწიფოს დინასტიას კი სიანის დინასტია უწოდეს. თუმცა შემდგომ ეს მითი მხოლოდ მითად რჩება და მეცნიერულად არ დასტურდება ამ სახელმწიფოს არსებობა. შესაბამისად, დღესაც რჩება კითხვა, არსებობდა თუ არა ეს დინასტია სინამდვილეში, თუ მხოლოდ მითებშია იგი განსახლებული. თუმცა ამ ადამიანებმა შექმნეს პირველი დამწერლობაც, იეროგლიფებიც, რომლებიც მართალია თანამედროვე ჩინური იეროგლიფებისაგან საგრძნობლად განსხვავდება, მაგრამ იმ პერიოდში მათ დიდი როლი შეასრულეს კულტურის, ხელოვნების და ასე შემდგომ სახელმწიფოს განვითარებაში. უნდა აღინიშნოს, რომ ხუანხეს მიდამოებში სიცოცხლე ჩქებდა, ვითარდებოდა მშენებლობა, ნაოსნობა, აღმიცნობა. ამ ხალხს შემდგომში ხანძები შეარქვეს. ხანძები ოთხივე მხრიდან სხვადასხვა ცივილიზაციებით იყვნენ გარშემორტყმულები. ისტორიულად პირველი სახელმწიფო წარმონაქმნი დასრულდება უფრო მოგვიანებით პერიოდში და ამ სახელმწიფოს შანგის სახელმწიფო ეწოდებოდა.
იგი სიას ნაწილი იყო. შემდგომ ერთ დღეს ჯეკაკუხილის დროს შანგელებმა გაანადგურეს სიანის დინასტია მინტაოს მიდამოებში. ეს ჯეკაკუხილი წინაპართა სულების ნიშნად მიიღეს თავისი საქმიანობის მხარდასაჭერად. 1656 წელს ჩვენს ერამდე სამეფო შანგი დაემხო სამეფო ჯოუს მიერ. Და ეს უკანასკნელი სამეფო სახელმწიფო ჯოუ 8 საუკუნის განმავლობაში არსებობდა. ჯოუს დინასტიის მეფეები ქვეყანას მართავდნენ სახელმწიფოს ტერიტორიებზე განწესებული სამხედრო მთავრების მეშვეობით. მეფე იგუ ვერა შესძლო სახელმწიფოს მართვა. Მან ჯერ მეუღლე გააგდო, შემდგომ ცოლად მოიყვანა მეზობელი სახელმწიფოს მაცხოვრებელი, ხოლო პროვინციამ, საიდანაც იყო მისი პირველი მეუღლე, პირველი დედოფალი, მოაწყო აჯანყება და დაამხო მეფე იუ. ამის შემდგომ კი ტახტზე აიყვანა გაძევებული დედოფლის შვილი. უნდა აღინიშნოს, რომ ამ იმპერატორს არ ჰქონდა გავლენა მხედართ მთავრებზე და ცოტა ხანში სახელმწიფო დაიშალა წვრილ სახელმწიფოებად, რომელთა სათავეშიც ჩადგნეს სწორედ ის დაუმორჩილებელი მხედართ მთავრები. ისიც მინდა აღნიშნო, რომ იყო პერიოდები, როდესაც ჩინეთის ტერიტორიაზე 150-ზე მეტი სახელმწიფო წარმონაქმნი ფუნქციონირებდა და ისინი განუწყვეტლივ ომობდნენ ერთმანეთში ტერიტორიისა თუ სხვა მიზეზების გამო. ომები იმდენად დაუნდობელი და სისხლის მოყვარული გახდა, რომ სახელმწიფოებმა ერთმანეთისაგან დასაცავად დამცავი კედლების მშენებლობები დაიწყეს. ეს პერიოდი გაგრძელდა 221 წლამდე ჩვენს წელთა ხელისხამდე. ამ პერიოდისათვის ცინის სახელმწიფოს იმპერატორმა შეძლო დაემორჩილებინა სხვა სახელმწიფოები, გაერთიანა ისინი და შექმნა ცინის სახელმწიფო დინასტია, ცინის იმპერია. ცინის დინასტიის პირობებში ვითარდებოდა კულტურა, მეცნიერება, მშენებლობები, გზები, ვაჭრობა, სოფლის მეურნეობა. იბეგრებოდა ყველაფერი, რაც იწარმოებოდა. იმპერატორმა ცინმა დაიწყო აშენებული კედლების გაერთიანება და კავშირება კედლების, რომლებსაც ჩინელები მომთაბარე ტომებისა და ბარბაროსებისაგან დასაცავად იყენებდნენ. თუმცა ისიც უნდა აღინიშნოს, რომ იმპერატორი არ წყალობდა ფილოსოფოსებს, არ წყალობდა წიგნებს, არადა მათი ავტორიტეტი მოსახლეობაში სულ უფრო იზრდებოდა. განსაკუთრებით ეს ეხებოდა კონფუცის. ყოველივე ამის გამო ცინის დინასტიას ჩინეთის იმპერატორობა დიდხანს არ ეწერა. კერძოდ, იმპერატორმა ცინ ში ხუანმა გადაწყვიტა გამხდარიყო უკვდავი იმპერატორი და დაიწყო უკვდავების ბალახების მოძიება. ამ მიზნით იგი ძალზედ ბევრს მოგზაურობდა. გარშემო შემოიკრიფა ფარმაცევტები, ბოტანიკოსები, შექმნა უკვდავების მცენარეების კოლექციები, საცავები და სწორედ ერთ-ერთი ასეთი მცენარის განდამზადებული საკვებით იგი მოიწამლა და გარდაიცვალა. ამას არავინ არ მოელოდა. მისმა კარის მართველებმა კი ტახტზე მისი მცირეწლოვანი შვილი აიყვანეს. ამ პერიოდში დაიწყო განუწყვეტელი ომების ახალი ეპოქა. ცინის დინასტიაც დაეცა და ჩინეთის მართველობა ხანის დინასტიის ხელში გადავიდა. სწორედ ხანის დინასტიის პერიოდში შეიქმნა ქაღალდი. ამავე პერიოდში იუ სახელმწიფოს ყოფილი მართველები გადავიდნენ სამხრეთში და იქ შექმნეს ორი დამოუკიდებელი სახელმწიფო: ნან იუ და მინ იუ. ამ პერიოდში ხანის იმპერატორმა შეძლო ძალების მოკრეფა, გაილაშქრა ორივე სახელმწიფოზე და მიიერთა ისინი. ამის შემდგომ გაერთიანებული ძალებით მან გაილაშქრა ჩრდილოეთში, დაიმორჩილა იქაური მომთაბარე ტომები და მათი მეშვეობით სხვა სახელმწიფოები შეიერთა. იმპერატორი განუწყვეტლივ უწყობდა ხელს მეწარმეობის განვითარებას. მან გაიყვანა და განავითარა გზები. სწორედ ამ პერიოდში შეიქმნა აბრეშუმის გზაც.
ხანის დინასტიის პერიოდი ჩინეთის ოქროს პერიოდად იქნა აღიარებული. აბრეშუმის გზით შემოვიდა რელიგია, რომელსაც ბუდიზმი უწოდეს და იგი დღესაც წამყვანი რელიგიაა ჩინეთში. შემდგომ პერიოდშიც ჩინეთში ინტენსიურად მიმდინარეობდა სხვადასხვა სახის ომები. ისიც უნდა აღინიშნოს, რომ სწორედ ჩინეთის ისტორია და მისი ომები დაედო საფუძვლად ვანცუნძის ტრაქტატს.